ეკონომიკა დასაქმება სოციალური დაცვა, განათლება ნაციონალურმა მოძრაობამ, საზოგადოებას ახალი ეკონომიკური პროექტი წარუდგინა. ისინი მიიჩნევენ, რომ პროექტი რევოლუციურია და იგი ქვეყანას ისევე გამოიყვანს შექმნილი ეკონომიკური კრიზისიდან, როგორც ეს პარტიამ 2003 წელს ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ გააკეთა. ნაციონალები აქცენტს ამჯერადაც დასაქმებაზე აკეთებენ. მათი პროექტის ერთ-ერთი პუნქტი ახალი საგადასახადო სისტემის შექმნას გულისხმობს, რომელიც ავტორთა მტკიცებით 45,000 სამუშაო ადგილს შექმნის. სისტემის მიხედვით ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მიმდინარე წელს საშემოსავლო გადასახადი 15%-ამდე დაიწევს, მოგების გადასახადი 10%-ამდე შემცირდება. დღეს კი მხოლოდ 200,000 ლარზე მეტი წლიური ბრუნვის მქონე სუბიექტები გადაიხდიან. აღნიშნული სამოქმედო გეგმა ნაციონალების საარჩევნო პროგრამის ნაწილი გახდება. ეს არის რევოლუციური ეკონომიკური ცვლილებების და რეფორმების გეგმა, ზუსტად იმ ტიპის ცვლილებებით, რომლითაც 2003 წელს გაყინული, ჩავნელებული 14 ლარიანი საქართველო ჩვენ გადავაქციეთ განვითარებად ეკონომიკად. ასეთი რადიკალური ცვლილებებით უნდა გაგრძელდეს ქვეყნის განვითარება. ხელისუფლებაში მოსვლისთანავე 2016 წლის ნოემბრიდან პენსია, ასაკობრივი პენსია, აგრეთვე მკვეთრად გამოხატული შესხუდული შესაძლებლობების მქონე პირების პენსია 50 ლარით გაიზარდოს. მეორე ძირეული საკითხი არის საარსებო შემწეობების სისტემის მოწესრიგება, იმიტომ რომ 10,000-ობით ადამიანი სრულიად უსამართლოდ დარჩა შემწეობის გარეშე.